საუბარია პოლიტიკური ამნისტიის შესახებ კანონის იმ რედაქციაზე, რა რედაქციაზეც უმცირეს უბრალესობა ჩამოყალიბებულია უკვე მრავალი თვეა. საუბარია საშუალო და დაბალი რიგი ჩინოვნიკების პოლიტიკურ ამნისტიაზე, მათ შორის ძალადობრივი დანაშაულების და ეკონომიკურ დანაშაულების გარეშე. სხვანაირად რომ ვთქვათ, საშუალო და დაბალი რიგის ჩინოვნიკები ამნისტირებული იქნებიან, თუ არ არიან ჭვინტანილი ისინი, ან ჩადენილი არ აქვთ ძალადობრივი ან ეკონომიკური შინაარსის დანაშაული.